პოლიტიკური პარტია კატეგორიულად ემიჯნება ამ პროცესებს, საერთოდ ღამით მიღებული გადაწყვეტილებები ძალიან ცუდ ასოციაციებს იწვევს. მე მოუწოდებ როგორც საკონსტიტუციო სასამართლოს, ისე საქალაქო სასამართლოს, რომ პოლიტიზირებაში არ ჩაერთონ. ეს უნდა იყოს სამართლის საკითხები და ეს არ უნდა იყოს ყოფილ და დღევანდელ ხელისუფლებებს შორის ინსტრუმენტად გადანაწილების საკითხები. ამიტომ მე კატეგორიულად იმის მოლოდინში ვარ, რომ პროცესები დაბრუნდება ნორმალურ მდგომარეობაში, მიმართავ როგორც საკონსტიტუციო სასამართლოს, ისე მოსამართლეებს, საერთო სასამართლოს, საქალაქო სასამართლოს, უზენაეს სასამართლოს ჯამში. ძალიან სახიფათო ხასიათს იღებს ეს პროცესები. დღეს ხელისუფლებას ასეთი ურთმელიძისეული დათური სამსახური არ ჭირდება, ამიტომ როგორც ჩანს ურთმელიძე, რომელიც დანიშნა გვარამიამ თავის დროზე, იყო მაშინ გვარამიას კონტროლის ქვეშ, ეხლა ალბათ ცდილობს იყოს დღევანდელი უფროსობის კონტროლის ქვეშ. ჩვენ არ გვჭირდება კონტროლირებადი მოსამართლეები. სასამართლო გადაწყვეტილება იქნა გამოცხადებული და გახდა ცნობილი, რომ ხალვაშის, ასე ვთქვათ, სარჩელი ნაწილობრივ დაკმაყოფილდა წილების ნაწილში, მაშინ ხალვაშის წარმომადგენელმა და ხალვაშმა განაცხადეს, რომ ისინი სამივე ინსტანციის სასამართლო გადაწყვეტილებების დასრულების შემდეგ მოახდენენ მხოლოდ წილების გადაფორმებას. და ეს ერთგვარი ჟესტი იყო იმის საჩვენებლად, რომ ისინი ტელევიზიის საქმიანობაში არ არიან, თუმცა გუშინდელი გადაწყვეტილება უკვე მათი ამ პოზიციის საპირისპიროზე მეტყოლებს, რაზეც ვფიქრობ, რომ უკვე ეს არ არის კეთილგანწყობა და ეს არ არის კეთილგანწყობილი დამოკიდებულება მედიის დამოუკიდებლობის მიმართ. ამიტომაც კიდევ ერთხელ უსვამ ხაზს იმას, რომ ღამე გადაწყვეტილებები, გვიან გადაწყვეტილებები და ესეთი მოულოდნელი გადაწყვეტილებები არ უნდა მიიღებოდეს სასამართლოს მიერ და ყოველდღიურად ესეთი სიურპრიზები არ უნდა ხდებოდეს საქართველოს მოსახლეობას.